შეპიწყინებული ვარიანი გზის განსაკუთრებულ სოუსში ხომ არ გესიამოვნებოდათ? ბაჟე პიტნით, კახური ზეთით და შაშკლოვით თუ არ გაგისინჯავთ, აი ახლა მოდით მოვამზადოთ. არ ვიცი თქვენთან როგორ არის, მაგრამ სოფელში ჩვენთან ერთ პატარა ნიავს ელექტროენერგიის ყველა ხაზი მიყვება. ამიტომ უსადენო ბლენდერი ჩემი გადამრჩენელია მოცემულ მომენტში. ნიგოზი, კახური ზეთი, ძმარი, სანელებლები და ბევრი მწვანილი ერთად დავაბლენდერეთ დეკაკილას ბლენდერით. სხვათა შორის ჩემმა ქმარმა გამომიცხადა, რომ 29 ივნისი და 7 ივლისის ჩათვლით ნოვაში ყველაფერზე 60%-ამდე ფასდაკლებაა და ეს თერმობოქსი ზუსტად მაქედან გამოვაყოლე. სულ მინდოდა შეძენა და ამ ფასით ხელიდან ნამდვილად ვერ გავუშვებდი. ისევე როგორც ამ ჩაიდნებს. ისა უკაცრავად, ეს ჩაიდანი მართლა 990 ღირს თუ ფასს შეგეშალოთ? ანუ მართლა 990 ღირს. ერთი აივნისთვის, ხოლო მეორეს მამაჩემს წაუღებ საჩუქრად. სხვათა შორის ნოვაში დაგხვდებათ ამ ულამაზესი დაწნული კალათების უდიდესი არჩევანი. ხო და მეთქი რატომაც არა, ბარემ აქ ვარ და გავაყოლებ ხელს. არა ვიცი რომ არაფერი არ გვჭირდება, მაგრამ მაინც შევათვალიერებ. შავი პარასკევის ფასდაკლებები 29-დან 7 ივლისის ჩათვლით ეხება ყველაფერს. 169 ლარი. 288 ნაცვლად. ფაქტიურად ცნობის ფურცელი ვარ. სადაც ფასდაკლებებია, იქაც მე ვარ. მოკლედ ნოვა გელოდებათ 7 ივლისის ჩათვლით.